Pro Oktober, Radisson Blue Iveria, ProdAct Community-ის ორგანიზებით, ProdAct მენეჯმენტზე ორიენტირებულ კონფერენციას მასპინძლობს. პროდუქტის მენეჯმენტზე, დიზაინზე, მარკეტინგსა და დეველოპმენტზე ფოკუსირებული კონფერენცია მონაწილეებების და დამსწრეებისათვის ტექნოლოგიურ ინდუსტრიაში, ნავიგაციის და განვითარების ახალი ეტაპის გაცნობის დაპირებას გასცემს. მასშტაბური კონფერენცია 400-მდე სტუმარს და 25-მდე გამომსვლელს დაიტევს, რომელთა შორისაც ქართველებთან ერთად უცხოელი სფეროს პროფესიონალებიც იქნებიან. რას გვირდება ეს კონფერენცია დეტალებზე გიორგი ლომიძე პროდუქტის თანადამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი ისაუბრებს, რომელიც საქმიანდელა სტუდიაში შემოგვერთდა. გიორგი, დილამშვიდობისა, მადლობა რომ ხარ. წინა სამზადის პერიოდის ასეთ პიკურ ეტაპზე მოიცავთ საქმიანდელისათვის. რას გულისხმობს კონფერენცია? პირველ რიგში ამით დავიწყოთ, თან პირველად ტარდება, რამდენადაც ვიცი და რას უკავშირდება საერთოდ? ცოტა შესავალს გავაკეთებ. ჩვენი community Product Community Georgia-ს ახლად ერთი წელია რაც არსებობს. მიზანი იყო, რაც თქვენ აღნიშნეთ, აი ამ ყველაფრის განხორციელება და აქამდე რამდენიმე შედარებით პატარა ზომის, თუმცა აქტივობები ჰქონდა, მითაფები 100-150 ადამიანის პარკებში ტარდებოდა და საბოლოო ჯამში მოვედით აქამდე, როცა გადავწყვეტ უკვე ფართომასშტაბიანი კონფერენციის ჩატარება. მთელი მიზანი აი ამ კონფერენციის საშუალებთან რაც გვინდა რომ ვისაუბროთ, არის ციფრული პროდუქტები, რომელსაც თითოეულ ჩვენთან მოვიხმართ ყოველდღიურად ჩვენ სმარტფონებში, ნავის ლეპტოპებში, ასე შემდეგ, რაც ჩვენი ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილია, ციფრული პროდუქტები და ის ადამიანები, ვინც ამ პროდუქტებს ქმნიან. იქნებიან ეს პროდუქტის მენეჯერები, დიზაინერები, პროდუქტ მარკეტერები, დეველოპერები და ასე შემდეგ. ანუ ყველა ეს რგოლი, რომელიც ამ პროცესში მონაწილეობს, რაღაც კუთხით იქნება წარმოდგენილი კონფერენციაზე და ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ კონფერენციის მთავარი იდეა არის how. ანუ ჩვენ გვინდა, რომ ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ ვაკეთებთ ამ ყველაფერს, ასე ვაკეთებთ. ანუ ეს ადამიანები, ვინც გამოვლენ შესაბამისად თავის სფეროს მაღალი დონის პროფესიონალები, ისაუბრებენ იმაზე, თუ როგორ გააკეთეს რაღაც წარსულში, რაც თქვათ, ან კარგი იყო, ან ცუდი იყო, როგორ აკეთებენ რაღაცას დღეს, როგორ აპირებენ ამ ყველაფრის განხორციელებიდან. რეალურად უფრო მეტად იქნება სამუშაო კონცეფციაზე ორიენტირებული გამოსვლები, რაც ფიქრობ აუდიტორიისთვის, ვინც დაესწრება ძალიან საინტერესო ინფორმაციული. იქნებიან ხოლმე ადგილობრივები და იქნებიან სხვადასხვა ქვეყნიდან სტუმრებიც ამდენად. კი ბატონო, სტუმრები, როგორც დამსწრეების კუთხითაც იქნებიან ქართველების, არაქართველების და სპიკერების კუთხითაც ძალიან მაღალი დონის საერთაშორისო სპიკერები ყავს, თამამად შემიძლია ვთქვა, ციტად პროდუქტის მენეჯმენტის პროფესიონალები, ისეთი კომპანიები როგორც არის მაგალითად Google, Spotify, Miro, Stanford-ი და ეს ადამიანები ვფიქრობ, რომ ძალიან ღირებული იქნება მათი მოსმენა ქართული საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ მაღალი დონის პროფესიონალები არიან, თვითონაც საკმაოდ ძლიერი ბექგრაუნდი აქვს სპიკინგის განხორციელებაში და ეს კულტურული განსხვავების ანახვა ჩვენი ამ კონფერენციის ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის. გვაქვს ასევე პანელური დისკუსია, რომლის სათაურიც ეს არის, მარტივად რომ ვთქვათ, ქართველები საერთაშორისო ტექ კომპანიებში და ამაზე ბევრი გვინდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ქართული ტექნოლოგიური და ციფრული განვითარება ჯერ მაინც საწყის ეტაპზე არის, უფრო შევადაროთ საერთაშორისო გარემოს, ამიტომ ჩვენ სადუარტ ისინი სად არიან, სხვაობა მსგავსება რა არის და ეს როგორ უნდა გაიზარდოს ჩვენი საზოგადოება, ეს ჩვენთვის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო მიმართულება. ასეთ ტიპის კონფერენციებთან დაკავშირებით ყოველთვის სამთხომ ამ სტუდიაში კითხოს და პრინციპში ნახლაც ეს არის საინტერესო ჩემთვის. ვისთვის არის ეს კონფერენცია? მათთვის, ვინც უკვე ამ სფეროშია ჩართული, ვინც ახლა აპირებს რომ გაერკვას სურს თუ არა სამომავლო და მიმართულებით განავითაროს თავისი კარიერა, ვინც პროფესიონალია თუ ვისთვისაც ზრდის ახალი ეტაპი პროფესიონალიზმისკენ გადადგმული ნაბიჯერის ცხადია. ყველა სფეროში მუდმივად ზრდა და სიახლეების სწავლა მნიშვნელოვანია, მაგრამ აი რა ტიპის აუდიტორიას ელოდებით? 400 ადამიანი არ არის ცოტა, ხო? ანუ რეალურად საკმაოდ დიდ სივრცეზე გაქვთ პრეტენზია, რომ ბევრი ადამიანისთვის უნდა იყოს საინტერესო. გამომდინარე იქიდან, რომ კონფერენცია არ არის რაღაცა ნიშური და ზოგადად ციფრულ პროდუქტებს უკავშირდება, ციფრული პროდუქტების შექმნა როგორ ხდება და ასე შემდეგ, რაც ზემოთ ვსაუბრეთ. ჩვენი მოლოდინია, რომ ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც რაღაცა დოზით ამ პროცესში მონაწილეობს, კონფერენცია იქნება საინტერესო. ისევე აღნიშნული პოზიციები, თქვათ დიზაინერები, დეველოპერები, პროდუქტის მენეჯერები, მარკეტერები ასე შემდეგ. ანუ ეს
ფიქრობა ყველას დააინტერესებს, ეს ერთი. ანუ შემდგარი პროფესიონალები არის ერთი ნაწილი. მეორე არის ადამიანები, რომლებსაც შედარებით მწირი ინფორმაცია აქვთ ამ ზოგადად სფეროში შესახებ, ნუ ბუნებრივი პროდუქტებს მოიხმარენ როგორც მომხმარებლები, თუმცა ამის უკარა ხდება, როგორ ხდება, როგორ იქმნება, ამაზე ნაკლები ინფორმაცია აქვთ. და ამ ადამიანებისგანაც გვაქვს ბევრი მოლოდინი, მათ შორის სტუდენტები, რომელსაც რომლებსაც ძალიან კარგი შესაძლებლობა იქნება ესეთი გამოცდილი ადამიანების გამოცდილების. რა არის მიზანი ამ კონფერენციის, რა უნდა მიიღოთ ამ შეხვედრის შემდეგ? მიზანი არის ის, რომ პირველ რიგში ქართული საზოგადოება, რადგან ჩვენი ზოგადად ორგანიზაცია არის community და მიზანი არის აი ამ გაერთიანებების community-ების განვითარება. პირველი მიზანი არის ის, რომ ეს ადამიანები, ვინც საქართველოში მოღვაწეობენ, კიდევ ერთხელ დავაკავშიროთ ერთმანეთს, რათა განვითარდეს საბოლოო ჯამში ჩვენივე ინდუსტრია, ანუ სინერგიული ეფექტის მიღება ქსურს. მეორე ის, რომ აი ამ საერთაშორისო პლატფორმებთან გამოცდილების გაზიარება დაიწყოთ, იმიტომ რომ საქართველოში ტარდება ტექნოლოგიური კონფერენციები, უფრო ტექნოლოგიური ვიდრე თქვა პროდუქტებზე ორიენტირებულები, რომელიც ამ ყველაფერს რაღაცნაირად უკვე აკეთებენ წლებია. ციფრული პროდუქტების კუთხით შექმნილი კონფერენციები, რადგანაც ახალი არის ეს მიმართულება, ეს მასშტაბი ჩვენთვის, ჯერ გვჭირდება ეს რაღაც ტრამპლინები საერთაშორისო მსგავსი ტიპის ორგანიზაციებთან და კონფერენციებთან თანამშრომლობის კუთხით. რაც მე ისევ ჩვენივე ორგანიზებით დაეხმარება ადგილობრივ ბაზარს განვითარებაში. ეს არის ერთჯერადი შეკრება, ეს არის განგრძობადი პროცესი, რომელიც მათ შორის ამ კონფერენციიდან გამომდინარე, არა მხოლოდ თქვათ მონაწილეებს, ვინც სპიკერი იქნება, არამედ დამსწრეებისთვისაც იქნება შეთავაზებული სხვადასხვა სერვისები და ურთიერთობის სხვადასხვა ფორმები? კი, კი, კი. ზოგადად ჩვენთან community-ში გაწევრიანება ხდება სტანდარტულად ჩვენს ვებგვერდზე არის არეგისტრაციო სააპლიკაციო ფორმა, რომელსაც ავსებენ საინტერესებული პირები და ხდებიან community-ის წევრები. შემდეგ გვაქვს დახურული საკომუნიკაციო არხები, სადაც ისინი თქვა პრივილეგებული არიან კუთხით, რომ პირველი იგებენ ჩვენ შემდეგი აქტივობების შესახებ, ინფორმაციის გაზიარება ხდება, შეგვიძლია თქვა სხვა საკითხებს მსჯელობა და ასე შემდეგ. ეს აქტივობები გვინდა რომ ბუნებრივია იყოს კი ბატონო, კონფერენცია გვინდა რომ ყოველწლიური სახე ქონდეს და ასევე მნიშვნელოვანი ისე რომ სტარტაპების მხარდაჭერის კუთხითაც გვინდა რომ რაღაცა ჩვენი პატარა აქტივობები გავაკეთოთ. კერძოდ ამ კონფერენციაზე პირველი სექცია ზოგადად კონფერენციის იქნება სტარტაპების, სადაც გამოვა ჩვენს მიერ შერჩეული ხუთი სტარტაპი, რომელიც ისაუბრებს აუდიტორიასთან თავისი პროდუქტის შესახებ და ჟიური, ხუთი ადამიანის შექმნილი ჟიური საბოლოოდ ამ სტარტაპებიდან არჩევს საუკეთესოს, რომელიც გაემგზავრება საერთაშორისო კონფერენციაზე. ჩვენ უზრუნველყოფთ ამ ყველაფრის ორგანიზებას, იმასე თქვა იქ გამოსვლის შესაძლებლობა ქონდეთ და პლუს სხვადასხვა ხარჯებსაც ჩვენ ამოყოფთ ჩვენს თავზე. და ეს გვინდა რომ პირველი პრეზიდენტი იყოს იმის, რომ ესეთ კონფერენციებზე პლუს რაღაცა შედარებით დამწყებ ტექნოლოგიურ კომპანიებსაც ქონდეთ განვითარების ეს იქნება ეს ხუთი სტარტაპი შერჩეული ხო? არა, ჯერჯერობით ფიზიკურად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ამ წუთასაც შერჩევის პროცესი ჯერ ქონდა ჩვენ გამოცხადება სტარტაპები, საკმაოდ ბევრი განაცხადი მივიღეთ და იმდენი კვირაში უკვე გვექნება საბოლოოდ გააცხადება ვინც იმ სტარტაპებს ეს. ანუ რეალურად ეს კონფერენცია ერთდროულად რამდენიმე კომპონენტისგან შედგება, გარდა პანელისა, ასე თქვით, გამომსვლელებისა, ინფორმაციის გაზიარების შესაძლებლობისა, მათ შორის არის ეგორი კონკურსი, რომელიც სტარტაპებს აძლევს შესაძლებლობას, მაგრამ აი ბოლო წლებში ჩვენ ვუყურებთ, რომ იგი ტექნოლოგიური მიმართულებით პროგრამისტებისათვის, IT დეველოპერ, ანუ ბევრია და ბევრნაირი მიმართულების ამ სფეროში ჩართული ადამიანისათვის სხვადასხვა კონფერენციები იმართება. თქვენ რა ნიში გინდა რომ დაიგავთ, ან ამ community-ის რა ნიში სურს რომ გქონდეს და ეს არის უბრალოდ პლატფორმა, სადაც ინფორმაციების გაზიარება ხდება და მოხდება მომავალშიც თუ სხვა მიზნებიც აქვს რა? ხო, პირველი ნიშა არის ზოგადად ჩვენივე სათაური Product Community Georgia, ჩვენ გვინდა რომ პროდუქტის გარშემო ვისაუბროთ ყველაზე მეტი. ეს ბუნებრივია მოიცავს მარკეტინგსაც, დიზაინსაც. რა სამდენი ყავთ კომუნიტიში? ეხლა დაახლოებით 300 ადამიანი არის კომუნიტიში გაწევრიანებული. მოიცავს დეველოპერებს, ყველას მოიცავს, თუმცა მთავარი აქცენტი არის იმაზე, სადაც პროდუქტის მენეჯმენტი ქვია და პროდუქტის მენეჯმენტი არის ის რგოლი, რომელიც აპრიორიტეტებს ამ საქმის კეთებას, ცდილობს რომ გაზარდოს პროდუქტის ღირებულება და პროდუქტი გახადოს პირველ რიგში საინტერესო მომხმარებლებს. ამიტომ ჩვენი მიზანი ეს არის, რომ ეს
სფერო განვითარდეს და კონკრეტულად პროდუქტებზე ვისაუბროთ ჩვენ. სექტორთან ნაწილში ამდენად განვითარებულია ის, რასაც პოზიციონირებთ. განვითარებული ბოდიში, ანუ ქვეყანაში ბევრი პროფესიონალი სამწუხაროდ არ არის, იმიტომ რომ რამდენიმე მიზეზი აქვს. ერთი, ის რომ შედარებით ახალი სფეროა და რაღაცა ემპირიული განათლების სისტემა არ გვაქვს სამართულებით, რომ ადამიანებმა უბრალოდ ცოტა შეიძლება პრაქტიკაში შეიძინა პრაქტიკულად ყველამ საქართველოში, ვინც მოღვაწეობს. და ანუ მეორე მთავარი კარგი გაგებით პრობლემა არის ის, რომ ძალიან მაღალი დონის გადინება არის ამ სფეროში მომუშავე ადამიანების საერთაშორისო კომპანიებში. და ქართულ ინდუსტრიას ციფრულ ტრანსფორმაციის განვითარებაში ცოტა აფერხებს, იმიტომ რომ ფიზიკურად ისედაც ინტერესი დიდ კომპანიებს ნელ-ნელა ცოტა გვიან უჩდებათ და პლუს ამას ადამიანები, ვინც ამ ყველაფერში უკვე რეალობაში განახორციელებენ, სამწუხაროდ ბევრნი არ არიან. ამიტომ მსგავსი ტიპის კომიუნიტები, კონფერენციები ზუსტად ამას ემსახურება, რომ საბოლოო ჯამში სამყარო ციფრულდება, რამდენიმე წლის პერსპექტივაში ალბათ უკვე 90% ჩვენი ყოველდღიური აქტივობების სრულად ციფრული იქნება მსოფლიო მასშტაბით. ამიტომ ჩვენს ბუნებრივი ამ ყველაფერს უნდა გავყვეთ იმ კუთხით, რომ ჩვენ თვითონვე განვითარდეთ და ჩვენ თვითონვე შევქმნათ ისეთი პროდუქტები აქ, რაც საერთაშორისო ბაზაზე იქნება საინტერესო. და კიდე ერთი დავამატებდი წეღან, ჩვენი ნიშა რა შეიძლება იყოს, არის ის, რომ ჩვენი კონფერენცია იქნება ორენოვანი, ქართულადაც ვისაუბრებთ და ინგლისურადაც. ვისაც ქართულად საუბარი შეიძლება, ასე ვთქვათ, მარტივად ის ქართულად ისაუბრებს, საერთაშორისო სპიკერები ისაუბრებენ ინგლისურად, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ბევრი კონფერენცია ტარდება, ძალიან გვაქვს ყველაზე იმის დანაკლისი, რომ მსგავს საკითხებზე ქართულად ვისაუბროთ, იმიტომ რომ რაღაც სულ ინგლისურად მიმდინარეობს საქართველოს საზღვარგარეთ. გარეთაც ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ ეს პრაქტიკაც გქონდეს, რომ იყოს ორენოვანი და შეიძლება მარცხოთის პირდაპირ ინგლისური, ვინც სტუდენტია და მისთვის იყოს უფრო ალბათ დაჭირდება მაინც ინგლისური შესწავლა ამ სფეროში და ამ მიმართულებით. დაჭირდება იმისთვის, რომ მომავალში მათ შორის ცოტდან შეიძინოს. წარმატებას გისურვებთ ველოდებით კონფერენციის შედეგებს. მადლობა სტუმრობისათვის. გიორგი ლომიძე, პროდაქტის თანადამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი, გსტუმრობდა საქმიანი დილას პირდაპირ ეთერში.